მარტივი სავარჯიშო, რომელიც დაგეხმარება გაუმკლავდე დისკომფორტს, დისკომფორტულ გრძნობას ან დისკომფორტულ ემოციას, რომელიც რატომღაც გაჩნდა და შესაძლებელია ვერც კი ხვდებოდე რა ემოციაა, ვერ აკეთებდი ამის იდენტიფიცირებას. ამ შემთხვევაში ამას მნიშვნელობა არა აქვს. მთავარია, რომ იმ მომენტში არ გაექცე ამ დისკომფორტს, კონცენტრირდე მასზე. თუ შეგიძლია, თუ შეძლებ მოძებნე სხეულში, ანუ სად არის და უბრალოდ კონცენტრირდე ამ დისკომფორტზე. იგრძენი ის. და დაიწყე მშვიდად სუნთქვა, ჩასუნთქვა, ამოსუნთქვა და იმის მაგივრად რომ იყურებოდე წინ, ანუ უყურებდე ჰორიზონტს, აიხედე 45 გრადუსით ზევით. და იყურები ზევით იქამდე, სანამ ეს დისკომფორტი არ გაივლის. შეიძლება დაგჭირდეს 20 წამი, 30 წამი, შეიძლება ერთი წუთი. მაგრამ დაუთმე შენ თავს ეს დრო, გამოიყენე ეს მარტივი ხერხი.